Gushin, როდესაც მე როდესაც ფაზლები ახალგაზრდა იმ პროცესში ჩემ კუთხე მობილურ ტელეფონზე შემოვიდა მუქარი შემოსული ტექსტები, რაც უკავშირდებოდა აშკარად ჩემ საპროკურორო საქმიანობას და ასევე კავშირში იყო იმ ახალგაზრდების შინარსთან დაკავშირებით, რასაც მე კომისიას ვაძლევდი. აღნიშნულთან დაკავშირებით მე მივმართე შესაბამისი მოხსენებითი ბარათით კომპეტენტურ პირს და მოხდება შეთანხმებით რეაგირება. უბრალოდ ეგ მინდა რომ ცნობისთვის იცოდეთ თქვენ და ის რომ ჩემს მიერ ახალგაზრდების მიწების პროცესი ხორციელდებოდა კონკრეტული პირების მხრიდან კონკრეტული მუქარი შემცველი ტექსტების ქვეშ. რაც შეეხება შინაარსობრივ ხარეს თუ კომისიის რომელიმე წევრი დაინტერესდება, მე შემიძლია ვაჩვენო ჩემს მობილურ ტელეფონში არსებული მუქარი შემცველი ტექსტები, როგორც იქნება ეს მინდა პირადი შეურაცხყოფილი შინაარსიც არის და დახურული მომოდი შეიძლება ეს არ ვიცი. ეს მოკარა ხდებოდა აშკარად თემატური ზონის გარანტიის მიერ.